ფესტივალის მიზნებზე მინდა გკითხოთ და ასევე საინტერესოა რატომ შეირჩა ქუთაისი. გამარჯობა პირველ რიგში. ისმის ხო ჩემი ხმა? დიახ, გისმენთ. მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის ჩვენი ფესტივალით. რატო ქუთაისი? იმიტომ რომ ქუთაისი არის პირველ რიგში ძალიან ისტორიულად კინემატოგრაფიული ქალაქი, პირველი კინემატოგრაფისტის, პირველი ქართველი კინემატოგრაფისტის ვასილ ამაშუკელის ქალაქი არის ქუთაისი. აგრეთვე მოქნილი არის ინფრასტრუქტურულად, გვაქვს კინოთეატრი, სადაც არის რამდენიმე დარბაზი ქუთაისში და ეს ფუფუნება სხვა რეგიონებში არ არის, საქართველოს სხვა რეგიონებში. ამიტომ შეირჩა ქუთაისი. აგრეთვე როცა გადაწყვიტეს ფესტივალის დირექტორებმა ფესტივალის გაკეთება თავიდან, მაშინ არ არსებობდა ეს კორონა და ქუთაისის აეროპორტიც იყო ესეთ ხელსაყრელი ძალიან, რაც ხალხი ჩამოგვეყვანა ეს მსხოვილი სტუმრები და ასე შემდეგ. ნუ ქუთაისი ბევრი მიზეზის გამო შეირჩა რა. და მიზანი რა არის? რა იგეგმება ასევე პროგრამაც რომ გაგვაცნოთ ფესტივალის ფარგლებში? ბატონო, აუცილებლად მიზანი ზოგადად ფესტივალების მიზანი არის ძალიან ესეთი მრავალმნიშვნელოვანი, აქვს როგორც ინდუსტრიული რაღაცა ფუნქცია, აგრეთვე რეკრეაციული. იქ ეს ფესტივალი იქნება იმედი მაქვს და ასევე გაძლევთ პირობას, რომ ეს ფესტივალი მომავალში გახდება ერთ-ერთი მთავარი თავშეყრის ადგილი ქართველი და არამარტო ქართველი კინემატოგრაფისტებისთვის, სადაც გაიცნობენ ერთმანეთს ეს ადამიანები. ყოველწლიურ სახეს მიიღებს, ხომ? ეს ამას ნიშნავს. კი, რა თქმა უნდა, წარდება პირველად, ხომ? დავაზუსტებ. ი ბატონო, წელს პირველად ტარდება, უნდა ჩატარებულიყო აქამდე ნოემბერში, თუმცა COVID რეგულაციების გამო გადაიდო. ეხა გადაწყდა რომ არ გადავდოთ, ჩავატაროთ ფიზიკურად, თუმცა ძალიან კაცრი რეგულაციების დაცვით. ფესტივალის მიზანი აგრეთვე არის, რომ დავაბრუნოთ ქართველი მაყურებელი, რომლებიც ვინც მოკლებული არის, ხო, კინემატოგრაფიულ გამოცდილებას, აღარ დადიან კინოთეატრებში, ვეღარ დადიან ბევრი მიზეზების გამო. ფესტივალის დასწრება, რა თქმა უნდა, უფასო იქნება. და რა ვიცი, ხელს შეუწყობთ ადგილობრივებს პირველ რიგში, რომ დაბრუნდნენ კინოთეატრებში, ნახონ ეს ფილმები და პროგრამაზეც ვკითხეთ, ხო? ანუ პროგრამა იგეგმება ამ ხუთის დღის განმავლობაში. კი ბატონო, კი ბატონო, პირველი დღე იქნება ჩასვლა, გახსნა, ეს ცერემონია და ბოლო დღეც დახურვა, ხოლო უშუალო სამუშაო დღეები იქნება 3 დღე და ამ 3 დღის განმავლობაში გვექნება ძალიან მრავალფეროვანი პროგრამა. პირველ რიგში გვექნება კონკურსი და საკონკურსო ფილმები, ორი კონკურსი გვექნება, ესენი არის 1-დან 5 წუთამდე ფილმები და 10 წუთიდან 9:00-მდე. ჯამში შემოვიდა ფილმები 500-მდე, როგორც მახსოვს რა, და ძალიან შრომატევადი იყო. ქართული რამდენია 500-დან საინტერესოა? ქართული მახსოვს 10-დან 30 წუთამდე არის 3 და 1-დან 5 წუთამდე ცოტა მეტი არის, ზუსტად არ მახსოვს რამდენია. ლევან, ეს 500 ფილმი პანდემიის პერიოდში გადაიღეს? ბოლო 1 წლის ნამუშევრებია თუ არის ძველი ნამუშევრები? არის 2018-დან 2020-ის ჩათვლით გადაღებული ფილმები არის და ნუ რა თქმა უნდა ბევრი შეეხება უშუალო პანდემიას და ცდილობს ამ პანდემიის თემატიზაციას და მოქცევას რაღაც თავისებურ დისკურსში, ხო? პროგრამა ასევე საგანმანათლებლო ღონისძიებებსაც მოიცავს, ამაზეც რომ გკითხრათ, რა იგეგმება? კი, რა თქმა უნდა, ეხლა მე ვთქვი საკონკურსო, თუმცა არის რეტროსპექტივების პროგრამები, მაგალითად მე პირადად ვარ ქართული თანამედროვე ქართული რეტროსპექტივების კოორდინატორი, აგრეთვე გვაქვს 3 უცხოური რეტროსპექტივა, ფრანგული, ჩინური და გერმანული, სადაც ძალიან დიდი ავტორების ფილმები იქნება, როგორებიც არიან მაგალითად ჟან ვიგო თუ ჟან პიერ მელვილი, ან ჰერცოგი თუ კლიუგე და ასე შემდეგ რა. და ჩემი პროგრამა უშუალოდ ქართული პროგრამა, შეეხება თანამედროვე ქართულ კინემატოგრაფისტებს და იქნება რეტროსპექტიული გადახედვა უახლესი ქართული წარსულის, ბოლო 10 წლის პერიოდში გადაღებული ფილმების შევარჩიე. აგრეთვე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რაც არის ფესტივალებისთვის, ინდუსტრიული პროგრამა. ვორკშოპი ახალგაზრდა, ძირითადად ახალგაზრდა რეჟისორებმა და სცენარისტებმა გამოაგზავნეს თავისი სცენარები და ჩატარ
ტარდება მათთვის სცენარის განვითარების ვორკშოპი, რომელსაც გაუძღვებიან რეჟისორი, პროფესიონალი რეჟისორი და აგრეთვე დრამატურგი. და ძალიან დახვეწავენ სცენარს განავითარებენ და რა თქმა უნდა ერთ-ერთი დანიშნულება ესეც არის, რომ არ იყოს მხოლოდ სარეკრეაციო განზომილება ეს ფესტივალი და ძალიან ბევრი კარგი საქმე გააკეთონ ახალგაზრდებმა პირველ რიგში. ლევან, თქვენ ახსენეთ, რომ ნოემბერში უნდა ჩატარებული იყო ეს ფესტივალი, თუმცა პანდემიის გამო გადაიდო, თუმცა კვლავ შედის მესამე ფაზა, პიკში, მესამე ტალღის პანდემიის, როგორც ეპიდემიოლოგები ამბობენ. ამის მიუხედავად მაინც მართავთ ფესტივალს. მე მაინტერესებს, რა გამოწვევები შეგიქმნათ პანდემიამ და რა პრობლემების წინაშე დადექით მთელი ეს თვეების განმავლობაში და რატომ გადაწყვიტეთ მაინც ბოლოს გამართვა? კი, პანდემიამ ძალიან ბევრი პრობლემა შექმნა პირველ რიგში, რა ვიცი, თუნდაც ერთმანეთთან გუნდის წევრებთან რაღაცა ხშირად გვიწევდა დისტანციურად მუშაობა და ამ შემდეგ, მაგრამ ნუ ეს გადავლახეთ და თავი რატომაც არ ჩავატარეთ ჩვენ ონლაინ ეს ფესტივალი არის ის, რომ აი ეს კინოს ფუნქცია შევინარჩუნოთ. სულ კარგავდა კინო თავის რაღაცა ან ბოლო წლებში ფუნქციებს, ხო, კინოთეატრში აღარ დადიოდა, კინოთეატრის გამოცდილება აღარ იყო აქტუალური მაყურებლისთვის და ანუ აუცილებელი არის კინოთეატრში ნახოს მაყურებელმა კინო ეს ანუ რეალურად ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი ფესტივალის გამართვის და თავრეს კი მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის რა.